წარმოდგენა მქონდა ისეთი, რომ სვანი ხალხი ძალიან მკაცრი ხალხია. საერთოდ მთის ხალხი, საერთოდ მკაცრი ხალხია, მაგრამ მთის ხალხმა, ეს მე თვითონ ვიცი, იმიტომ რომ მთის კაცი ვარ. მაგრამ მართალია მკაცრი ხალხია, მაგრამ დიდი სიყვარულიც იციან. თავდადებული სიყვარული იციან და აი ეს თავდადებული სიყვარული, თავდადებული რწმენა მე ვნახე თქვენში. მერთმა დაგლოცოთ, მერთმა გაგაძლიეროთ და აი ეს ნათელი, რომელიც ასე ნათლად დავინახე მე ამ წმინდა ადგილზე, მოეფინოს მთელ საქართველოს ეს მადლი. მერთმა დაგლოცოთ. კარგად. არადროს არ ყოფილა შემთხვევა, რომ სვანეთი განდგომილი ყოფილიყო საქართველოდან. მუდამ ერთგული იყო საქართველოს. აი დღესაც ეს ერი, ეს ხალხი იცავს იმ ძველ ტრადიციას და აგრძელებს იმ ტრადიციას. მე დიდი მადლიერებით მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი ერი მადლობელია თქვენი, რომ თქვენ შეუნარჩუნეთ საქართველოს აი ეს სიწმინდენი ხატები, ჯვრები და ის სიწმინდე, რომელიც იქმნებოდა საქართველოში და იქმნებოდა კერძოდ სვანეთში. იმდენად მაღალი იყო ხელოვნება სვანეთში, რომ ამ ხალხმა შექმნა თავისი სკოლა, სვანური სკოლა, სვანეთის სკოლა მხატვრობაში. ჩვენ რომ უყურებთ ამ კურთხეულ ფრესკებს, სადაც ჩანს ხასიათი, სიწმინდე ჩვენი ქართველი ადამიანისა, ჩვენ არ შეგვიძლია მუხლი არ მოვიყაროთ მათ წინაშე. რამდენი წლისა? რამდენი წლისა ბრძანდები? 102 წლისა ვარ იანვარი. 102 წლისა, ბატონი თევდორე გვარი განგანი. ხატი უნდა ვაჩუქოთ ბატონ თევდორეს. აი ღვთისმშობელი დედა, აი იმისი ხატია. აბა, ემთხვე, შეგაძიას. ახა. აბა კარგად ბრძანდებოდეთ. აი ზარობა ბედნიერი. აბა კარგად. ხოლო იყო საჭირო. მე მთლიან ილია. ილია მეორე. აი აქ წერი, აი მე დიახ. ხო და ხანდახან მოგიცემთ. ბატონო, ეს გადიღე რა, არის. კარგად იყავ.